მოგესალმებით, განვიხილოთ როგორ შევქმნათ ელექტრონული წიგნი საიტზე storyjumper.com. შევდივართ მოცემულ საიტზე storyjumper.com და გავიაროთ რეგისტრაცია. რაც გაპონებთ ღილაკზე sign up. როგორც ხედავთ, შეგვიძლია გავიაროთ რეგისტრაცია ჩვენი Gmail-ის მომხმარებლით ან Facebook-ის მომხმარებლით. მოდით მე ამ ეტაპზე გავვლი რეგისტრაციას Gmail-ის მომხმარებლით და აქ აუცილებლად დამჭირდება ჩემი ელექტრონული პოსტის და პაროლის შეყვანა. ჩვენ შემოვედით საიტზე, რადგანაც ჩვენ ვართ ახალი მომხმარებლები, მოგვიწევს გარკვეული პირადი ინფორმაციის შეყვანა. ამ შემთხვევაში მთხოვ ჩემი დაბადების თარიღის მითითებას, მიუთითებ. უნდა დავადასტურო, რომ მე ვარ მასწავლებელი და მინდა რომ გამოვიყენო StoryJumper-ი ჩემს მოსწავლეებთან ერთად. თხოვს ჩავწერო ჩემი სკოლის, ესე ვთქვათ, zip კოდი, ну ამ შემთხვევაში ქალაქის zip კოდი შეგიძლია ჩაწერო და სკოლის სახელწოდება. დავით გაპონებთ sign up ღილაკს. თავაზობს ინსტრუქციას, თუ როგორ უნდა შევქმნათ ჩვენი გაკვეთილის გეგმა და ჩვენ შეგვიძლია ამ საფეხურების გავლა, როგორც ხედავთ, აქ არის 4 საფეხური და გვასწავლის როგორ შეიძლება რომ შევქმნათ, ესე ვთქვათ, გაკვეთილის გეგმა, შევქმნათ წიგნი და გარკვეულ, ესე ვთქვათ, გაკვეთილს ჩაგვიტარებს ამ შემთხვევაში და ესეც შეგიძლია თქვენც გაიაროთ და ყველაფერი ნახოთ. მე დაუბრუნდები ჩვეულებრივ ჩვენს, ესე ვთქვათ, საკლასო ოთახს ჩემს users, სტუდენტის დამატებას, ასევე შემიძლია დავამატო მასწავლებელი, ანუ უკვე მე კლასს მაქმნევინებს, როგორც ხედავთ, მაგრამ ამ ეტაპზე მე გადავალ მთავარ გვერდზე, საიდანაც ხდება წიგნების, ესე ვთქვათ, შექმნა.